Arasamtavlobos sektoris sajaro daწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ საქართველოს კანონის დახვეწის საჭიროებაზე საუბრობს. Საქმე იმაშია, რომ ერთ-ერთი მუხლით ყოფილ საჯარო მოხელეს ერთი წლის განმავლობაში ეკრძალება ისეთ საწარმოში მუშაობის დაწყება, რომელსაც მანამდე სამი წლის მანძილზე სისტემატურად სამსახურეობრივად ზედამხედველობდა. Მოქმედინორ მოყურადღების ცენტრში მას შემდეგ მოექცა, რაც ცნობილი გახდა, რომ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის ყოფილი მინისტრი დავით ბალაძე სამინისტროდან წასვლის შემდეგ წელიწადნახევარში კომპანია ალიანსის დირექტორი გახდა. Კონკრეტული ვადა არ დარღვეულა, თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში ამბობენ, რომ კანონი მაინც გადასახედია. Რატომ? Ამას უკვე ია გოლიაძის რეპორტაჟიდან გავიგებთ. David Baladze aĭaris finansta da ekonomikis saministros 2013-16 წლებში ხელმძღვანელობდა. Am periodში უწყებამ ბათუმის მუნიციპალიტეტისგან სასტუმრო ჰილტონის გვერდით დიდი მიწის ნაკვეთი მიიღო. Baladze მაშინ ტერიტორია შეპესე ალიანს ჯგუფს მიხედა სწორედ იმ კომპანიას, რომლის დირექტორი თავად გახდა წელიწადნახევრის შემდეგ, ანუ მას შემდეგ, რაც მინისტრის თანამდებობა დატოვა. Ადგილზე ამჟამად ახალი სასტუმრო შენდება. Საეჭვო დამთხოვის შესახებ კითხვები მქონდა David Baladzestan, თუმცა მცდელობის მიუხედავად ჩვენ დღეს მასთან დაკავშირება ვერ შევწერით. Მსგავსი ფაქტები ქართულ რეალობაში ცოტა არ არის. Საჯარო და კერძო სექტორებს შორის სამსახურეობრივ გადაადგილებას და პოზიციებზე გადათამაშებას ერთი შეხედვით პრობლემად არავინ აღიქვამს. Არადასწორედ მსგავსი შემთხვევები საჭიროებს განსაკუთრებულ ყურადღებას, რადგან ინტერესთა კონფლიქტის ნიშნებს და კორუფციის რისკებს შეიცავს. Ამ ფორმას ბრუნავი კარი ჰქვია. Დასაქმების მსგავსი პრინციპი და მარეგულირებელი კანონმდებლობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ შეისწავლა. Არასამთავრობო ორგანიზაციაში განსაკუთრებულ პრობლემად საჯარო და კერძო სექტორებს შორის სამსახურეობრივ გადაადგილებას მიიჩნევენ, როცა ეს გადათამაშება ერთი სექტორის ფარგლებში ხდება. David Baladzes შემთხვევა არის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი, რას ნიშნავს ბრუნავი კარი და რა სარგებლის მომტანი შეიძლება იყოს ეს კონკრეტული თანამდებობის პირისთვის. Ის როცა მინისტრი იყო, მაშინ კომპანიას, რომელიც დღეს აშენებს უზარმაზარ კომპლექს ჰილტონის კვერთზე, გადაეცა მიწის ნაკვეთი, თან ჯერ ბათუმის საკრებულოს მოთხოვეს, რომ ეს აღნიშნული ტერიტორია აჭარის ავტონომიის ბალანსზე გადასულიყო და შემდგომ პირდაპირ მოლაპარაკებით გადაეცა ამ კომპანიას და გარკვეული საზოგადოებრივი ხმაურიც გამოიწვია ამ გადაწყვეტილებამ და შემდგომ, როდესაც ბალაძემ დატოვა თანამდებობა, წელიწადნახევარში გახდა ამ კომპანიის დირექტორი. როდესაც კონკრეტული პირი არის კონკრეტულ თანამდებობაზე და გადაწყვეტილების მიღებასთან მიუწვდება ხელი, მას აქვს გარკვეულწილად ცდუნება, რომ მისთვის სასარგებლო გადაწყვეტილება მიიღოს და შემდგომ ეს გამოიყენოს. ეს საქართველოში არის ძალიან დიდი პრობლემა და შესაბამისად ვერ ვხედავთ პოლიტიკურ ნებას, რომ აი ეს კორუფციასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი გარემოება აღმოიფხვრას. Როგორია საქართველოს კანონმდებლობა ამ მიმართულებით? Საჯარო სამსახურის ბიუროს განმარტებით ყოფილ თანამდებობის პირს ერთი წლის განმავლობაში ეკრძალება დასაქმება მხოლოდ საჯარო სამსახურის სისტემაში არსებულ იმ დაწესებულებაში, რომელსაც ის მანამდე სამსახურეობრივად ზედამხედველობდა. Საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ საქართველოს კანონის მე-13 მუხლის მე-10 პუნქტის საფუძველზე გათავისუფლებულ საჯარო მოსამსახურეს უფლება არ აქვს გათავისუფლების დღიდან ერთი წლის განმავლობაში მუშაობა დაიწყოს იმ საჯარო დაწესებულებაში ან საქმიანობას ახორციელებდეს იმ საწარმოში, რომელსაც იგი ბოლო 3 წლის განმავლობაში სისტემატიურად ზედამხედველობდა სამსახურეობრივად. Რაც შეეხება კანონის აღსრულებას, არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ ეს პრობლემურია, რადგან არ ადგენს რომელი უწყება აპასუხისმგებელი ნორმის აღსრულების ზედამხედველობაზე. მათივე თქმით, ბუნდოვანია განმარტებებიც. Სხვაგვარად არასწორი ინტერპრეტაციის და ასევე ბუნდოვანების პრობლემა, იმიტომ რომ ტერმინების ბუნდოვანებაც არის. Და მეორე, რაც მთავარი პრობლემა პრაქტიკაში არის, ის რომ აღსრულების მექანიზმი არ არსებობს. არ არსებობს პასუხისმგებელი ორგანო, რომელიც ასეთ შემთხვევებს შეისწავლიდა და თუ თქვათ რაიმე ამ ნორმის, კანონის ნორმის დარღვევა სულ ექნებოდა ადგილი, შემდეგ რაიმე სახის რეაგირება ექნებოდა. Საჭიროებს თუ არა კანონი დახვეწას და არის თუ არა ამის პოლიტიკური ნება. მართველი გუნდის დეპუტატი აჭარის უმაღლესი საბჭოდან ამბობს, რომ ჩემი სუბიექტური მოსაზრებით ნებისმიერი კვლევა, რომელიც ეგრეთ წოდებულ ბრუნავკართან მიმართებით არის გაკეთებული, ყველა სახელმწიფოსთვის არის ყურადსაღები, რადგან ნებისმიერი სახელმწიფოსთვის არის მნიშვნელოვანი საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებლობა და კორუფცია. შესაბამისად, საკანონმდებლო ცვლილებები იმ კუთხით, რომ უფრო მეტად იყოს ეფექტური
გამიჯნა და მისი ასევე ახსრულების მექანიზმები, რაც აგრეთვე მნიშვნელოვანია, ცხადია დაფიქრებას საჭიროებს. Regulerebis gasaumjobeseblat mesami sektori randomime rekomendatsias izleva. Gadaikhedos kanumdebloba saertashorso praktikis gatvalisinebit. Daimatos shezghudva romlitats qopili tanamdebobis pirebis kompaniebs 2 tslit aekrzalebat im uqebebis sakhmtsipo shezghidvebshi monatsileoba romelsats es tanamdebobis pirebi khelmtsvanelobnen an zedamkhedvelobnen. Ganisazghros uqeba romeli zedamkhedvelobas gauqtsavs qopili tanamdebobis pirebis mier kanunis motkhonebis datsvas.